გამარჯობა მეგობრებო, ძალიან კარგი ტერმინოლოგია უნდა გასწავლოთ და ეხება ადამიანის ტიპაჟს. პირველი არის a control freak. A control freak არის ადამიანი, რომელსაც უყვარს ყველა სიტუაციის კონტროლი. მეორე, a dreamer. Dreamer არის მეოცნები ადამიანი, ამ სიტყვას აქვს ნეგატიური გაგება და ნიშნავს ცაერში რო დაფრინავ და რეალობას თვალს რო ვერ უსწორებ ან არ უსწორებ. შემდეგი, a driven person არის ძლიერ მოტივირებული ან ამბიციური ადამიანი მიზნებისთვის, რომ ყველაფერს აკეთებს. A family person არის მეოჯახე. A free spirit ნიშნავს თავისუფალი დამოუკიდებელი ადამიანი. A joker არის მხიარული, ვინც სხვებს ართობს, კომედიანი ადამიანი. The life and soul of the party ნიშნავს მუხტის მიმცემ ადამიანს, მაგალითად წვეულებას რო უკაცრავად და მოხოდავს ამ გაგებით და an outgoing person ნიშნავს კომუნიკაბელურ ადამიანს. ძალიან საჭირო სიტყვებია და აუცილებლად ვისწავლოთ. არ დაგვავიწყდეს ვიდეოს მოწონება და გვერდის გამოწერა.